ზუსტად 30 წლის წინ 18 ნოემბერს საქართველოს ახალგაზრდების ჯგუფმა საბჭოთა სისტემას პროტესტი გამოაცხადა და თვითფრენავის გადაცება გადაწყვიტა რეისი TU-134 თბილისიდან ბათუმისაკენ მიემგზავრებოდა, როდესაც 7 ახალგაზრდამ მისი მიმართულების შეცვლა თურქეთისაკენ გამგზავრება გადაწყვიტა. შემთხვევა ორმხრივი სროლით დასრულდა, მიამბოხეთაგან 3 ადგილზე გარდაიცვალა. 4 გამოძიებამ დააპატიმრა და ერთის თინა ფეტიაშვილის გამოკლებით ყველას დახვრეტა მიუსაჯა. 30 წლის წინ განვითარებული მოვლენებს დღემდე არაერთგვაროვანი შეფასებები ახლავს საზოგადოების მხრიდან. თვითმფრინავის მგზავრთა მოგონებები ლანა ძაძამიას რეპორტაჟში. თვითმფრინავის ბიჭების საქმე ასე დასათაურდა 1993 წელს ახალგაზრდების ჯგუფის მიერ თვითმფრინავის გატაცების მცდელობა. 30 წლის შემდეგ ბორძემ ყოფი ერთ-ერთი მგზავრი ბათუმელი რეზო თედორაძე ემოციით იხსენებს, რომ შეიარაღებულმა ახალგაზრდებმა პილოტი და ერთი მგზავრი დაჭრეს. რეზო თედორაძე განსაკუთრებული ტკივილით საბჭოთა ჯარის მიერ ცეცხლის გახსნის ფაქტს იგონებს, რამაც არაერთი უდანაშაულო ადამიანის სიცოცხლეს საფრთხეს შეუქმნა. მოხუცი იმ დღიდან შემორჩენილ ქურთუქსა და ყელსახვებს დღემდე ინახავს. რეზო თედორაძე ახალგაზრდებს გმირებად მიიჩნევს, საბჭოთა არმ მისქმედებას კი ძალის გადაჭარბება დაფასებს. თავობის ანამშრომელი ყველას არა, იმან შეწინააღმდეგა. რომ შეწინააღმდეგა, ახლა ბიჭებს რომ შეწინააღმდეგა რა, იქა უკვე სულა მოხდა. ცეცხლის გასხნა არც ერთი კუთხიდან არ იყო გამართლებული. მაგრამ როგორც ასეთი, აი ბიჭები დასახრედი არ იყვნენ. არ იყვნენ. შეიძლებოდა მაგინისტი მიეცა ისეთი ადგილი, ისეთი საიძელი, რომ ცოცხლები ყოფილიყვნენ და მის ხრობლებს მაინც ცოდნოდა ცოცხლა. განსხვავებული პოზიცია აქვს თვითმფრინავის კიდევ ერთ მგზავს, ანატოლი გალუკრეს, რომელსაც ჯარისკაცის მიერ ნასროლი ბრმატყვია მოხვდა. იგი ახალგაზრდებს ტერორისტებად მოიხსენებს და ამბობს, რომ მათ სამშობლო სიყვარული არ ამოძრავებდათ. ანატოლი გალუკრე მოვლენების ამგვარად განვითარებაში მთლიანად კომუნისტების დადანაშაულებას არასწორად მიიჩნევს. რა გმირობაზეა ლაპარაკები, მიკვირს კაცო, რატო უნდა რის გმირი, რა გმირი? ეს ყველაფერი რო აბრალებენ თითქოს კომუნისტების და რას შუაშია კომუნისტები, კაცო, ჰაერშიც კომუნისტები ხო არიყვნენ? ამათმა წამოიწყენ ეს ამბავი, ამათმა დახოცეს ის ხალხი, დანაშაული ამათი იყო და დანაშაულზე იმათმა დანაშაული დაამატენ. არ უნდა გაიხსნათ ცეცხლი. ისტორიკოსი ოთარ გოგოლიშვილი მოვლენის მნიშვნელობასა და რეზონანსზე საუბრობს. ისტორიკოსის თქმით, ეს იყო ქვეყანაში დასავლური ღირებულებების შემოტანის მცდელობა, რომელიც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შეაფასა, როგორც საქართველოს გამოძახილი კოლონიური ჩაგვრის წინააღმდეგ. ისტორიკოსი ახალგაზრდებს პატრიოტებსა და გმირებს უწოდებს, თუმცა ამბობს, რომ მათი ქმედების განხორციელების ფორმა მიუღებელი იყო. ერთადერთი დარჩა ყურადღება მიეპყრო სოფლიოსადმი, როგორ იტანჯებოდა, როგორ იჩაგდებოდა საბჭოთა იმპერიაში შემოვალი ხალხები, როგორ ართმევდნენ ენას. მე ფიქრობ, ესენი თავისი წარსული ცხოვრებით დიდი პატრიოტი ადამიანები იყვნენ. ისინი შეიძლება გმირების ყოფილიყო, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, განხორციელების, თავისი გმირობის განხორციელების ის მომენტი, მოქმედება არ იყო მისაღები. იქ უდანაშაულო, სრულიად უბრალო ხალხი დაიყობა. ახალგაზრდებს მაშინდელმა ხელისუფლებამ სასჯელის უმაღლესი ზომა დახვრეტა მიუსაჯა. მათი საფლავები დღემდე უცნობია.